გამოშვების ბოლოს თურქეთი ქართულ ხელოვნებაში კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმას სტამბოლში ბახჩეჰესირ უნივერსიტეტის საგამოფენო სივრცეში ხელოვნების სასახლის ფონდებში დაცული 100-ზე მეტი თურქული და თურქეთთან დაკავშირებული ექსპონატი პირველად გამოფინა. ღონისძიებას სხვა სტუმრებთან ერთად თურქეთში მცხოვრები ქართველებიც დაესწრნენ. დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ინახა საქართველოში არსებული თურქული ნაციონალური სამოსის ფოტოები და ქართული ხელნაკეთი ნივთები. გამოფენის შემდეგ უნივერსიტეტის საკონცერტო დარბაზში ქართველი მუსიკოსების კონცერტიც გაიმართა, რომელშიც ბაიარ შაჰინი, ანსამბლი ფესვები, მარიამ ელიაშვილი და გიორგი ჩიტაური მონაწილეობდნენ. კონცერტს საბერძნეთში მცხოვრები ემიგრანტებიც შეუერთდნენ. მსგავსი ღონისძიებები, მსგავსი გამოფენები, რომელიც ახლა აქ იმართება, ემსახურება ქართველი და თურქი ხალხს შორის ურთიერთობების შემდგომ განვითარებას. თურქეთი არის საქართველოს კარის მეზობელი, ისევე როგორც საქართველო არის თურქეთის კარის მეზობელი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და მიუხედავად ბევრი გასაჭირისა და ტკივილისა, დღეს ხელთ გვაქვს უზარმაზარი მეგობრობა და ურთიერთთანამშრომლობა და დიდი პერსპექტივა მომავალში. ეს რა უბედნიერესი იყო ჩემს ხორებაში იმ ხრივ, რომ პირველ რიგში მე გავეცანი თურქი ხალხის კულტურას. ამასთანავე ამ საღამომ ხელი შეუწყო ჩვენი ერების კიდევ უფრო ურთიერთკავშირს და კულტურის განვითარებას. მოხარული ვარ, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ვისურვებ და ვიმედოვნებ, რომ მომავალში ჩატარდება ასეთი საღამოები და ხშირად მივიღებ ხოლმე მონაწილეობა